Wolt-ის კურიერებმა მოთხოვნების დაკმაყოფილებამდე აპლიკაციის გათიშვისა და პროტესტის უწყვეტობის გადაწყვეტილება მიიღეს. ამის შესახებ ისინი ერთობლივად კურიერთა კონფერენციაზე შეთანხმდნენ. მათი მოთხოვნებია ანაზღაურების ზრდა, ჯანმრთელობის დაზღვევა, შეკვეთების რეალური მანძილის დაფიქსირება, კოლექტიური შეხვედრა კომპანიის ხელმძღვანელობასთან. ერთოდ რაც შეეხება ანაზღაურებას, მათი მოთხოვნას აბაზისო ტარიფის 3.5 დოლარამდე გაზრდა და კილომეტრის ანაზღაურება 70 თეთრამდე. ახლანდელი აბაზისო ტარიფი შეადგენს 2.5 დოლარს, ხოლო კილომეტრის ანაზღაურება 50 თეთრს. რას გეგმავს კომპანია? ნატალია ხიზანიშვილი, ბოლტის რეგიონული მენეჯერი, გვერდება პირდაპირ ეთერში. ნატალია, მოგესალმებით, მადლობა თქვენი დროისთვის. გამარჯობა, მოგესალმებით, მიესალმებით ტელემაყურებლებს. კი ბატონო, პირველ რიგში მე გავაცანი მაყურებელს მოთხოვნები, რომელიც ვოლტის კურიერებს აქვთ. რამდენიმე დღეა ეს პროტესტი მიმდინარეობს და ცხადია მოთხოვნებზეც ინფორმირებულია მაყურებელი. მე ვახსენე ასევე მიმდინარე პირობები ანაზღაურების ნაწილში. ადასტურებთ ამას თუ რა იმე შეცდომა ხომ არ იყო? პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ გავრცელდა არასწორი ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ ჩვენ დავთანხმდით კოლექტურ მოლაპარაკებას. კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გავუსვა იმის თაობაზე, რომ ჩვენ დავტოვეთ ძალაში ის მოლაპარაკებების ის ფორმა, რომელიც ჩვენ შევთავაზეთ პარტნიორ კურიერებს, რაც ნიშნავს იმას, რომ მათ შეუძლია მოვიდნენ თავის იურიდიულ წარმომადგენელთან ერთად, დავსხდეთ სასაუბრო მაგიდასთან. რა თქმა უნდა, ეს მოხდება 200 კაციან ჯგუფთან ერთად, რადგან არ იქნება კონსტრუქციული და მზად ვართ მათი პრობლემების შესახებ. კიდევ მათგან მოვისმინოთ, რადგან დღეს ჩვენ არ გვესმის მათი მოთხოვნები პირდაპირ და მათი მოთხოვნები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან იცვლება და ემატება ახალი მოთხოვნები. აქედან გამომდინარე, კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ მზად ვართ შეხვედრისთვის. ასევე აი რა ჯგუფებს შეხვდებით? ეს არის 10 კაციანი ჯგუფები, 15 კაციანი ინდივიდუალური, ანუ როგორ განიხილავს კომპანია კომუნიკაციას? 20-30 ადამიანი 20-30 ადამიანი იმ ფორმატში, როდესაც შეგვიძლია რომ ერთმანეთს გავუზიაროთ მოსაზრებები, ჩვენ მზად ვართ რომ ამ ფორმატში ვითანამშრომლოთ, გავაგრძელოთ და ეს ყოველთვის ღია იყო ჩვენთვის და ყოველთვის ღიად ვიყავით მზად ამისთვის. კი ბატონო. ერთი მოთხოვნა რაც იყო დაზღვევასთან დაკავშირებით, კიდევ მინდა დავადასტურო რომ არსებობს სადაზღვევო პოლისი, ეს არის უბედურ შემთხვევების დაზღვევა და ეს უკვე 2021 წლიდან უკვე აქტიურია. სხვა სადაზღვევო ნაწილს რაც შეეხება, ანუ ამას განიხილავს თუ არა კომპანია, ანუ რაზე გსურთ საუბარი ადამიანებთან, ვინც დღეს პროტესტის რეჟიმშია? ამ პირობების დაკმაყოფილება თუ შეუძლია კომპანიას რეალურად ანაზღაურების ზრდაზე და ასე შემდეგ, ანუ რას განიხილოთ ამ ადამიანებთან? არის თუ არა რესურსები რომ კომპანიამ ეს პირობები დააკმაყოფილოს? წინასწარი ასე ვთქვათ მზაობა როგორი? იცით როგორ არის, ჩვენ მზად ვართ ვისაუბროთ, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს რაღაც ცვლილებები დაგეგმილი, რომელიც დიდი ხანია პროცესშია. ჩვენ გვსურს რომ მათ მოვუყვეთ ის პროცესები, რაც იყო აქამდე და რაც იგეგმება სამომავლოდ, იმიტომ რომ ჩვენი ანაზღაურების მოდელი სრულად იცვლება და ეს იცვლება არამხოლოდ საქართველოში, არამედ მთელ მსოფლიოში და ყველა შეკვეთა ინდივიდუალურად შეფასდება და ყველა შეკვეთაზე კურიერს ექნება ინფორმაცია წინასწარ მანძილის თაობაზე და ეხლაც აქვს ამაზე ინფორმაცია და მათ აქვს თავისუფლება ნებისმიერ შეკვეთა უარყონ და დაადასტურონ. კიდევ ერთხელ მინდა ასევე აღვნიშნო, რომ ჩვენი პარტნიორი კურიერები ესენი არიან პარტნიორები, ეს არის ინდივიდუალური მეწარმეები, რომლებსაც თანაც გვაქვს ჩვენ ინდივიდუალურ მეწარმესთან სერვისის ხელშეკრულება. შესაბამისად, ამ სერვისის ხელშეკრულების საფუძველზე როგორც კომპანია მეორე მეწარმე სუბიექტთან ურთიერთობაში შედის და მათ ეს აძლევს იმ თავისუფლებას, რაც მათთვის ყველაზე მნიშვნელოვანია. თავისუფლება არის, რომ მათ არ აქვს განსაზღვრული სამუშაო გრაფიკი და მათი სამუშაო დაწყება და დასრულება არის სრულიად მათ სურვილზე დამოკიდებული და შესაბამისად ამ თავისუფლებას აფასებენ ჩვენი პარტნიორი კურიერების უმეტესობა და გსურს რომ აი ამ ფორმატში, რადგან კოლექტიური შეხვედრა და მასში ბევრი ადამიანის ნაწილეობა არ მოგცემს რეალურად იმ შედეგს, რაც ჩვენ გვინდა და რაც ჩვენს პარტნიორს კურიერებს სურს, მაგიტომ კიდევ ერთხელ გამმარტავთ რომ ჩვენ გვსურს იმ ჯგუფებთან შეხვედრა, ვისაც სურს პრობლემის დაფიქსირება და კონსტრუქციულად პრობლემის გადაჭრა. როდის გადახოთ ახალ სისტემაზე, ანუ როდის გადადის ვოლტი მთლიანად ახალ სისტემაზე სრული მასშტაბით? ანუ თარიღი ცნობილია უკვე? ეს სისტემა ერთი თვის წინ ჩაეშვა ნაწილობრივ, თუმცა ეტაპობრივად მომდევნო თვეების განმავლობაში ამ სისტემის განახლებებს შევთავაზებთ პარტნიორებს და რა თქმა უნდა დაიტესტება, შევხედავთ როგორ მუშაობს და ერთად ყველა
დავინახავთ მის შედეგებს. ნატალია, თქვენთვის კომპანიის ალბათ მნიშვნელოვანია შეუფერხებელი მუშაობა, ნუ კურიერებისთვის, პარტნიორებისთვის თქვენი მნიშვნელოვანი ალბათ სამუშაო ადგილი და თქო სერვისის შესრულება, რომლის ვალდებულებაც აქვთ პრინციპში ხელშეკრულებით ნაკისრი, მაგრამ აი ამ პროცესში საკომუნიკაციო თუ რა არხებს იყენებთ მათთან, ანუ რეალურად კომუნიკაცია გაქვთ თუ არა იმ ადამიანებთან, ვინც დღეს პროტესტის რეჟიმში, ანუ ეს შეთავაზებაც 20-30 კაციან ჯგუფებთან შეხვედრაც მხოლოდ მედიის საშუალებით ხდება თუ რაიმე კომუნიკაცია გაქვთ? ჩვენ როგორც მედია ასევე გვაქვს შიდა საკომუნიკაციო საშუალება, მობილური აპლიკაცია, კურიერების მობილური აპლიკაციაზეა საუბარი, სადაც ვუგზავნით ჩვენ შეხვედრის თარიღებსაც, მათ აქვს თავისუფლება რომ დარეგისტრირდეს მათთვის მისაღებ დროს და მსგავსი შეხვედრების დაორგანიზებას კიდევ გეგმავთ უახლოეს კვირებში. კი ბატონო, კიდევ ერთი ნაწილი იყო შეკვეთების რეალური მანძილის დაფიქსირება, ამაზე თქვენი განცხადებაც რა თქმა უნდა გავეცანი, რომ იყო გარკვეული ხარვეზები, რომელიც გამოსწორების პროცესშია, აი რა პროცესია ეს გამოსწორების, რა ხარვეზები იყო და როდი შეიძლება რომ ასე სრულად გაიმართოს ეს სისტემა? დიახ, ცდომილებები რა თქმა უნდა არსებობდა, მცირე ცდომილებები, ამაზე უკუკავშირი მივიღეთ პარტნიორი კურიერებისგან. ჩვენ მუშაობთ როგორც Google-თან, ასევე საჯარო რეესტრთან, რომ ის გადასასვლელები მაგალითად ის მანძილები, სადაც ცდომილებით აღიქვავდა ჩვენი სისტემა, მაგალითად ფეხით გადასასვლელ მანძილს აღიქვავდა როგორც მანქანით გადასასვლელ მანძილს და ასე შემდეგ, ამ ცვლილებებზე და ამ გამოსწორებაზე ჩვენ მათთან გვაქვს ძალიან აქტიური კომუნიკაცია. რა თქმა უნდა, ეს რაღაც დროს მოითხოვს, რომ სრულად ამღო მოიფიქროს, რაღაც ნაბიჯები უკვე გადადგმულია წინ. ჩვენ ასევე პარტნიორ კურიერებს ჩვენი აპლიკაციით ვკითხეთ თუ რამდენად მისაღები იყო მათთვის Google Maps-ის სისტემა ძველ სისტემასთან შედარებით და უმრავლესობამ ისე Google Maps-ი მოიწონა და ამიტომ ჩვენ მუშაობთ იმაზე, რომ Google Maps-ი კიდევ უფრო გამოუმჯობესოთ. კი ბატონო, ანუ მზაობას თქვათ გამოთქვამ შეხვედრაზე 20-30 კაციან ჯგუფებთან, გასაგებია, ნახოთ პრინციპში როგორ გაგრძელდება პროცესი, ასე თქვათ, საკმაოდ დიდი ხანია მიდის. მადლობა ნატალია ხიზანიშვილს, რომელიც Wolt-ის რეგიონული მენეჯერია ჩართვისთვის. მე შეგახსენებთ, რომ Wolt-ის კურიერები აგრძელებენ საპროტესტო მოძრაობას და ნახოთ განვითარება მოვლენების როგორ იქნება.